ო, რესპექტი! ბრავო, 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 ბრავო! აი, კაკა. კარგი. აი ესეთი პასებით ვერ გავფრინდებით ყაღამ. ჩუ ფოტოებს ნუ კი იღებ, ვიდეო გადაიღე. აი შენ. აა, მაქსი არავის გაეტის. ო. დავიღალე, გადავიღე. რომ დაუდებ ეხა ტელეფონს. მე აღარ მინდა გადაღება რა მოვართვით ვინმე. გელა მოდი გადაიღე. გელა გადაიღე. არა მე პირველი ე მე აღარ ვიღებ და ტელეფონს. პირველი მივაყუდებ ტელეფონს. აუ, გააჩვი, გადაიღე. არ მინდა შეხება. ნამოხდეს ნამოტყდიან ტვინი. აია. აა მოდი კამერასთან. კამერა! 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 რამდენი გოლია თაბულაძეს? აა ორი. არა, არა, ორი გაიტანა. ორი, ეხა არ გაუტანია. ეხა გაიტანა. ეს ამიტომ გაიტანეს. აა, ასე კი. ო. ო ეს არის მსაჯი და მე ვარ გადამღები. არ დამინახავს ბიჭო. გავიგე ხო? მეორეჯერ გაიგე და უკვე. გაიგე ღლეზი. აა, გამოიბი ღლეზე. გამოიბი. შენ ჩამო. აი კაცო. გოლის გამოცემაზე უარი ოდი მის. კარი მაიყო. ხუდი გუნდებია. აა მოიგეს მე-19-6-იან გასულები ვარ. გადაუღე, ჩავა. მოღევს სიროს. ნუ მთელი ექვსი აქ ჭაღალიძეს ჩართული ყველაფერი ჩანს. აუ, კაი, არ ჩანს ეხა არაფერი. რა მივიყო ბზი თუ არ ჩანს ეს? ყლეობა ეგრე ვიწირავს. აი კიდე. არა. რა მე არ დაგინახე. გავინახე, შევხედე. აი, აი, ავხელათ. აი, ეჭაღალი. არაფერი. დავაი, კუთხური. ბურთს არ შეხვდა. რა ჯარიმა? აბულაძე არ შეხვდა ბურთს ერთნი. იქ ხო არ კი გადავიდ. ვინც პასი გააკეთეს გვანცა. აუ, აი ეს კაი კაცი. ვაი, ესეთი სეივი გინახი. აი ეს გაშლილი ქონა მე ვიყავ. ბიჭო, საუკეთესო მაგრად ეხლა დავამატოთ ნომინაციებში. აუ, რაღაც მოგება უნდა და. MVP-ს მოვიდა. რა დავამატოთო? საუკეთესო მაგრად. რა კაცი ხარ შენ, მაგარი კაცი. აი ბარსას ფორმით რატო თამაშობ ხოლმე შენ ჯიგარო? ამას რა გინდა მერე რა? რეალის ბარსას ფორმა. წასი ხო თქვა მე არც ერთი რეალის ფორმას არ ჩავიცმეო. წასი ყველა ბარსას ფანი ეგეთია, ყლები არიან. ბარსა ჯობია. არა, ბელინგემი ჯობია ამ სეზონში პედრის, ბაზარი არა. ჯობია ბელინგემი. ხო იზნად. არც ერთის დიდი თამაში არ მაქვს ნანახი და არც მეორე-ის. ბიჭო, ანუ ბელინგემი აღარ იკვეთება უბრალოდ იმდენად რა. პედრიზე ეხლა რადგანაც გამოცოცხლდა, ძალიან დიდი ის არის ძალიან. ბურთს ატარებს სივრცეებში, ეხლა მეც ვიზამ მაგას რასაც პედრის ვიღებ. ხო ჩაიჯი ეხა ჭაღალიძე რა გადააქვს. ბელინგემი მეც მირჩევნია ამ სეზონში, მაგრამ არა მეც ვიზამ ამას ვიქო არის. აბულაძე. შეაყოლე. სწრაფად! ი, განძრიეთ რა კი. აჰა. ფრედი. კაკა გოლი მინდა. აი ბიჭი! მე სად ვიღებდი რა ყლევარ? ბოდიშით. კუთხურია, კუთხური. ჭაღალიძე ცოტა ხანი ეხა შემინახს რომ მე მაგავიგე არ. კაი. არა, არა, გააგრძელე მაშინ, ისინიც იძახიან და. მიე ბიჭა ვინმე? რას კი მოიცავ? სად ჯიარ ხარ? ვარ მართა? არა. ცოტა ჩამ. არა, ხო. ეს პრეზიდენტი რო მაგეტი ვარ, ესეთი ეხა და როგორ? პრეზიდენტი არა ხარ ხო რაღაცა ეგეთი? მე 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 შენ ვინ აგიცი? მეშვიდე რატო აგიცი? აფხაზეთის სახელმწიფოს ხელსაკუთრება. მართალი თქო. აი ძმა, ყველა მაგას უყურებს ხო იცი? მარტო ყველა მაგას უყურებს, მაგრამ ხო, ყველა მაგას უყურებს, ძალიან საჭირო რაღაცა. ტელევიზორიდან? იასნი, ჩაკვეთ მეშვიდე მაშინ არ გიცი. რა? მეშვიდეები გაიცანე საქმე, გაიარე. ლობიანების ერთი და მერე კონტაქტი გავხსნით. მე ბიჭო. ლილო ხო, ლილო. ერთი ლილე მოგთხოვდა უეჭველი მიყიდეო, ხო? არ მიყიდე. ხო ესე შენ მithოვე რომ გიყიდეთ ხო და არა. არა! არა, ვიღა პროსტა შენ ბავშვებს რაც გაუსწორდებოდა, თქვი რომ სტადიონი მithი და რაღაცეები და კაი, კილაძე, ეფარები კამერას კი. არა, არა, უხუმრობ, ხო. ო მამა. მეხუთეში წევს მე მათემატიკას რა. ეხლა.